ძალიან ხშირად გვისვამენ კითხვას თუ რამდენად არის აუცილებელი წინასაოპერაციო გამოკვლევები ოთმეხა მეგობრებისთვის. დიახ, მეგობრებო, წინასაოპერაციო გამოკვლევები არის უმნიშვნელოვანესი და არსებობს რამოდენიმე მიზეზი ამისათვის. პირველი ეს არის, რომ შემოწმდეს ზოგადი მდგომარეობა თქვენი ოთმეხა მეგობრის, ვინაიდან თუ ცხოველს ახლავს რაიმე მალული დაავადებები, როგორც არის ინფექციები ან ქრონიკული სახის დაავადებები, მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი იცოდეთ წინასწარ, რადგან ოპერაციამ არ მიგვიყვანოს სავალალო შედეგამდე. მეორე მიზეზი გახლავთ ანესთეზიის რისკების შემცირება. ანესთეზია ერთ-ერთი ძალიან სარისკო ნაწილია ოპერაციის და გამოკვლევებით ვეტერინარი ადგენს, რამდენად უსაფრთხოა ანესთეზია კონკრეტული ცხოველისთვის და რა დოზირებაა საჭირო. მესამე გახლავთ გართულებების პრევენცია. წინა საოპერაციო გამოკვლევები გვეხმარება ოპერაციის დროს ან ოპერაციის შემდგომი გართულებების თავიდან არიდებაში, როგორიც არის სისხლდენა, ინფექცია ან სხვა სახის გართულება. წინა საოპერაციო გამოკვლევები ასევე ვეტერინარებს ეხმარებათ იმაში, რომ შეფასდეს ხომ არ არის საჭირო რაიმე სახის წინასაოპერაციო მკურნალობა, მაგალითად ანტიბიოტიკოთერაპია. უნდა გვახსოვდეს, რომ თითოეული ცხოველი არის უნიკალური და ყოველ მათგანს სჭირდება ინდივიდუალური და ოპტიმალური გეგმა, რათა ოპერაციამ ჩაიაროს უსაფრთხოდ და იყოს ნაყოფიერი. როგორც მიხვდით მეგობრებო, წინასაოპერაციო გამოკვლევებს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება და თუ გინდათ რომ უსაფრთხო იყოს თქვენი ოთმეხა მეგობრებისთვის ოპერაცია, აუცილებლად გააკეთეთ წინასაოპერაციო გამოკვლევები, ნუ დაზოგავთ თანხას და ნუ შეუქმნით საფრთხეს მათ სიცოცხლეს. წინასაოპერაციო გამოკვლევები და ზოგადად ლაბორატორიული კვლევების ჩატარება შეგიძლიათ ჩვენს კლინიკებში, ქუთაისი, რუსთაველის გამზირი 95 ნომერი ან ბათუმი, ტბელაბუსერიძის ქუჩა 49.